გახსოვთ, რომ 17:59 წუთზე ჩვენი გადაცემა რადიო დუეტი თაკოსთან ერთად, მადლობა ყველა იმ ადამიანს, ვინც ახლა გვისმენს, გვიყურებს ჩვენთან ერთად არის და ჩვენთან ერთად გრილდება. სულ წარმოგიდგინოთ ახლა კვარტეტი სიონი და მივესალმები დღევანდელ ჩემ სტუმრებს უკეთ გავიცნოთ ეს კვარტეტი, რომელიც დღეს სტუმრობს ჩვენს გადაცემას და ნუ თავისთავად დავაპრემიეროთ მათი სიმღერა. და ცოცხალი შესრულებაც გველოდება წინ. მოგესალმებით. მოგესალმებით. საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის. მოგესალმებით, ძალიან მიხარია რომ აქ ვიმყოფებით. მივესალმებით თქვენს მსმენელს, შენ მოგესალმებით აკო და მადლობა. ძალიან დიდი პატივია, ასე ვთქვათ, ჩვენი კვარტეტის პირველი სტუდიური. პირველი სტუმრობა, ხო? პირველი სტუმრობა და თან პირველი სტუდიური ჩანაწერი, ასე ვთქვათ. სადებიუტო, ასე ვთქვათ, ჩვენს ეთერში. ძალიან კარგი. და როგორც ესე იგი, აღნიშნეთ, მოდით რაღაცა უკეთ გავიცნოთ ერთმანეთი, გაგვაცანით თქვენი კვარტეტის წევრები და აქვე როდის შეიქმნა ეს კვარტეტი, რამდენი ხანია რაც არსებობს. მოდი დავიწყებ ჯერ გაგაცნობ ბიჭებს. ასე ვთქვათ, პირველი ტენორი ჩემგან ხელმარცხნივ გიგამექერიშვილი, შემდეგ თორნიკე ციკლაური, ვასილ ნემსაძე და თქვენი მონამორჩილი ვახორი გრიგაძე. მოკლედ, კვარტეტი არსებობს რამოდენიმე წელია და მე ოდნავ მოგვიანებით შევერთდი, დაახლოებით 3 წელია, ხო, უკვე ერთად ერთ შემადგენლობაში ვართ და ასე ვთქვათ, რაღაც ჩანაწერები გვაქვს, მაგრამ აი ესეთი ქალაქური ასე ვთქვათ, სიმღერა, პირველი სტუდიური ჩანაწერი ეს პირველია და აი ესე გადავწყვიტეთ რომ ესე იგი რომ მივხვდი რა ჩვენ შეემატე ამ კვარტეტს, ესე იგი დაიწყო კვარტეტმა აქტიურობა. კარგი ფეხი მაქვს. იმიტომ რომ 3 წელი არსებობდა ეხა რაღაცა პირველი სადებიუტო სიმღერა უკვე არ დაიდარდოს ეთერში, გაჟღერდება ექსკლუზივის სახით. უკვე აქტიურობას ნიშნავს. ასე ვთქვათ, ხო, აქტიურობა, ან კვარტეტს აქვს ერთი დისკი, ოღონდ ეს არის ხალხური სიმღერების ძირითადად. კარგი, რაიცა მაინდა კვარტეტი არის 4 წევრისგან, ხომ ასეა, ეხა გავარკვიოთ ეს თემა და შენ შემოემატე და ის მე-4 წევრისაც წავიდა თუ ხანდახან ემატება კვარტეტს თუ როგორ ხდება. ანუ ჩანაცვლება მოხდა მე-4 წევრის, ხო? მე-4 წევრს თუ იპოვი შენც ჩვენს გაგოგებინე. მე-4 წევრი სამწუხაროდ სხვაგან გადავიდა, ანუ სხვაგან ქვეყნიდან როგორც ვიცი, ხო? ესე იგი ამ შემადგენლობი ხართ, ამ შემადგენლობით ხართ ახლა უკვე, ხო? კვარტეტში სიონი. კი ბატონო, გასაგებია. კარგი და ჟანრი ჟანრი ესეთი ქალაქური მეცნიერული ტერმინი რო ვიხმარო, დავარცხნილი გემრიელი სიმღერა, ცნობილი კომპოზიტორის ლილი კონემსაძის სიმღერა. ეს სიმღერა რომელსაც დღეს მოვისმენთ. დიახ, დიახ. კი ბატონო, და ზოგადად აი ვის სიმღერებზე მუშაობთ, ანუ არის თუ არა უკვე რაღაცა გაწერილი სიმღერები, რომელსაც კვარტეტი შეასრულებს? ყავთ თუ არა პროდიუსერი, ვინ იღებს გადაწყვეტილებებს, რა სიმღერა უნდა იყოს, სად უნდა ჩაიწეროს და როგორ უნდა გაკეთდეს? რა შეეხება სიმღერებს, რაღაც გეგმები გვაქვს, რა თქმა უნდა, და მიდის მუშაობა ახალ სიმღერებზე, რომელიც ჩაიწერება კომპოზიტორების, ქალაქური ცნობილი კომპოზიტორების და მათ შორის პირადად თქვენთვის შექმნილი თუ იქნება იგივე? დიახ, ეს სიმღერა, ეს სიმღერა პირადად სიმღერების ახლებური ვერსია, გასაგებია, სიმღერა რომლის ავტორი ლილიკონემსაძეა. ლილიკონემსაძეა, დიახ. და რა შეეხება პროდიუსერს, ჩვენ თვითონ ვაგვარებთ ყველაფერს, აი ესე ერთულოვნად ვხდებით და ასეთ მეგობრული. კი, აბარა. მუშაობა მედის. ერთი ოჯახი. ძალიან კარგი. კარგი, ლაივში დღეს რომ სიმღერა შემოგთავაზებ და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი თქვენს კვარტეტზე. მე მაინტერესებს, იმიტომ რომ როგორც აღნიშნეთ, ახლა პირველად სტუმრობთ არ დაიდარდოს იგივე ჩემს გადაცემას თან საერთო მეგობარიც ყავს, ხომ ასეა? მეგობრები, ეს ერთი ვთქვი უბრალოდ რა, ვინც გავახსენე. ჩვენი ლევან გულბათაშვილი, კი ბატონო, ადამიანი რომელიც ძალიან მიყვარს. ხო, ისე თავისთავად ახლა ჩვენი სფეროდან გამომდინარე, მაინც ხო ის საქართველოს ახლობლობა. კარგი. ჩაწყობილი. იცი რა მაინტერესებს, ახლა რომ სიმღერას წარმოგვიდგენთ ლაივში? რომელს მარი. ხო, პირველი სიმღერა ასე ხმათა უმრავლესობით გადაწყდა. ეს არის მარიკო კვალიაშვილის სიმღერა, მუხამბაზი. ძალიან კარგი ძველი სიმღერა. ჩვენებური ოდნავ რაღაც ინტერპრეტაცია, გასაგებია, ძალიან კარგი.